საღამომშვიდობის ახალბატონო თინა, გმადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. საღამომშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ხალბატონო თინა, იენს სტოლტენბერგთან თავდაცვის მინისტრის რანგში ეს თქვენი პირველი შეხვედრა იყო, რომელიც არსებითი პაკეტით გათვალისწინებული მიმართულებების იმპლემენტაციაში ეხო. მნიშვნელოვანი სიახლეა ნატო-საქართველოს ერთობლივ საწვრთნელ ცენტრზე. ქართულმა მხარემ მიიღო გადაწყვეტილება ადგილმდებარეობაზე, ახლა ველოდებით ბრიუსელის პასუხს. რა ლოკაციას თავაზობთ საინტერესოა ალიანს და როდი შეიძლება იყოს ბრიუსელის პასუხი? ვეტევით თუ არა ვადებში წლის ბოლომდე. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო შეხვედრა გვქონდა გენერალ მდივანთან. საქართველოს მიღებული აქვს გადაწყვეტილება მდებარეობას, ადგილმდებარეობასთან დაკავშირებით. ეხლა ნუ მომთხოვთ ამის თქმას, ნამდვილად ვერ გეტყვით ამას. ველოდებით ნატოსგან საბოლოო პასუხს და დადასტურებას. არ ამგონია რომ ამას რაიმე პრობლემა ქონდეს, როგორც დღეს საუბრის დროს გავარკვიეთ, ეს პასუხი სწრაფად გვექნება. ამასობაში საუბარი არის JTEC-თან დაკავშირებით, ანუ საწნულ ცენტრთან დაკავშირებით, კიდევ სხვა დამატებით კომპონენტებზე, რომელთაც შეიძლება გავაფართოვოთ ჩვენ ეს საქმიანობა. რა თქმა უნდა, წლის ბოლომდე ეს ყველაფერი პირველი ეტაპი დასრულებული იქნება. ჩვენ უფრო მეტიც ვარაუდობთ, რომ ზაფხულის ბოლომდე დავასრულებთ ამ საუბრებს და უკვე ოფიციალურად გახსნასაც გავაკეთებთ. დღეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ გენერალურმა მდივანმა დამიდასტურა, რომ ის აუცილებლად ჩამოვა საქართველოში და სავარაუდოდ ამ გახსნას სწორედ მისი ვიზიტის დროს ოფიციალურად, ცერემონიალურად სწორედ ამ ვიზიტის ფარგლებში განვახორციელებთ. მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს არ გადავა ძალიან შორს და არათუ წლის ბოლომდე, არამედ კიდევ ერთხელ ვამბობ, მაღალი ალბათობით ზაფხულის ბოლომდე დავასრულებთ ჩვენ ამ პირველ სამუშაოებს, ადგილის დადასტურებას, დროშის დარჭობას იმ ადგილზე და მონიშნოს იმისათვის, რომ საქართველოს ნატოს ურთიერთობებისთვის ეს გახდეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი წერტილი ადგილი ჩვენს ქვეყანაში. გავდონ თინა, გამომდინარე იქიდან, რომ ეს თქვენი პირველი შეხვედრა იყო, სავარაუდოდ ამ თემასაც შეეხებოდით, წინ გველოდება ნატოს ვარშავის სამიტი, სადაც ჩვენ ალიანსთან ურთიერთობების თვისობრივად ახალ ეტაპს ვითხოვთ. როგორი იყო ამაზე ალიანსის პასუხი? რა გზავნილება გაიჟღერა შეხვედრაზე იენს სტოლტენბერგის მხრიდან? კი, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ჩვენი შეხვედრის ყველაზე დიდი ნაწილი სწორედ ვარშავის სამიტზე და ვარშავის სამიტამდე მისასვლელ გზას დაეთმო. დღეს ჩვენ საუბრობთ ნატოსთან იმაზე, რაც არის მაგიდაზე, მოლაპარაკების მაგიდაზე. ჩვენ ერთადერთი საკითხით მოვდივართ, ჩვენ ვითხოვთ, რომ პროგრესი, რომელსაც მუდმივად არის საუბარი, წარმატება, რომელსაც გამოც მუდმივად გვაქებენ, სიტყვები, რომელსაც დადებით აღფრთოვანებულ გამონათქვამებს, რომელსაც საქართველოსთან მიმართებაში, ქართული შეერაღებული ძალებთან მიმართებაში, სამშვიდობო მისიებში მონაწილე ჩვენს ბიჭებთან მიმართებაში მუდმივად იყენებს მოკავშირე ქვეყნების და ნატოს ხელმძღვანელობა, ამან ადეკვატური ასახვა ყოველს ვარშავაში. კიდევ ერთხელ ამბობ, ჩვენ მხოლოდ დღეს დავიწყეთ საუბარი ამ გზაზე, რომელიც უნდა გავიაროთ შემდეგი 13-14 თვის განმავლობაში, 2016 წლის 9 ივლისამდე. ჩვენ მივიღეთ სრული მხარდაჭერა ბრიუსელიდან, ჩემთვის პირადად ეს იყო უმნიშვნელოვანესი იმ მომენტისთვის, სანამ დავიწყებ უკვე ორხრივ ფორმატში ურთიერთობებს. მე ერთი კვირის შემდეგ უკვე მივემგზავრები ევროპაში, მექნება ჩემს კოლეგებთან შეხვედრები სხვადასხვა დედაქალაქებში, ასევე იგეგმება ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამიტომ იყო ძალიან მნიშვნელოვანი და პრინციპული, რომ პირველი შეხვედრა ავღანეთიდან ჩამოსვლის შემდეგ ყოფილიყო სწორედ აქ ბრიუსელში. შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო, საუბარი ინტენსიური. მე მათ ძალიან ღიად ყოველგვარი ზედმეტი დიპლომატიის და კეკულცობის გარეშე გავაცანი ჩვენი დღის წესრიგი, ის რომ ბევრი არჩევანი და ალტერნატივები საქართველოს არ აქვს, რომ ჩვენ ძალიან კონკრეტული დღის წესრიგით მივდივართ ვარშავამდე და უკვე ველოდებით შესაბამის ადეკვატურ პასუხებს ჩვენი პარტნიორებისგან. რა შეიძლება იყოს, ხალბატონო თინა, ეს ადეკვატური პასუხი ორგანიზაციისგან, ასევე კონკრეტულად ჩვენი პარტნიორი ქვეყნებისგან? რა შეიძლება იყოს ეს ადეკვატური პასუხი ვარშავაში? რა არის ჩვენი პროგრამა მაქსიმუმი? რას მოვიტყვით? კი ბატონო, მე არ მინდა რომ წინასწარ განსაკუთრებით დიდი მოლოდინები გავაჩინო, იმიტომ რომ გადაწყვეტილებას სამწუხაროდ არ იღებს დამოუკიდებლად არც საქართველო და არც რომელიმე კონკრეტული ქვეყანა. ჩვენ გვჭირდება 28 სახელმწიფოს ხარდაჭერა, მაგრამ მე მინდა რომ ჩვენი მოსახლეობისთვის ძალიან ღიად და ნახლავთ თქვა, რომ ის ერთადერთი შეთავაზება, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ და ის ერთადერთი
პაკეტი თუ პროექტი, რომელზეც ჩვენ მუშაობთ დღეიდან და 2016 წელს ხაივლისამდე, ეს არის საქართველოსთვის მაპის მინიჭება. რა თქმა უნდა, დღეს იმის შემდეგ, რაც იყო ბუქარესტის სამიტზე, იმის შემდეგ, რაც მოხდა უელსში, როდესაც ჩვენ მივიღეთ ეს ძირითადი პაკეტი, უმნიშვნელოვანესი ჩვენი რეფორმების დაჩქარებისთვის, კონკრეტული ისეთი ტიპის ღონისძიებების განხორციელებისთვის, რომელიც ქართულ არმიას ერთის მხრივ ნატოსთან თავსებაც გახდის, მეორის მხრივ საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სამოქალაქო ოფისის პასუხისგებლობას გაზდის, რომელიც შესაძლებლობას გააჩენს უფრო მაღალი ხარისხის საგანმანათლებლო პროგრამებისთვის და აკადემიური საქმიანობისთვის ჩვენს ოფიცრობასთან მიმართებაში და კიდევ მრავალი სხვა, რაც არის ამ პაკეტის შემადგენელი ორგანული ნაწილები. ამის შემდეგ რაიმე განსაკუთრებული დანაკლისი, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ჩვენ აღარ გვაქვს, რომელიც შეიძლება იყოს ჩვენი მხრიდან აღქმული, როგორც მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი უკვე ვარშავაში, თუ აი ამ დანაკლის შევივსებთ. ამ წუთის მდგომარეობით კიდევ ერთხელ ვამბობ ხაზგასმით ჩვენს მთავარ და ერთადერთ ხაზს უსვამ, ერთადერთ მოთხოვნად რჩება, გავაკეთოთ ყველაფერი ერთობლივად ქართველებმაც და პარტნიორებმაც იმისათვის, რომ ვარშავაში საქართველოს მიიღოს მაპი. კალდონტინა, მიუხედავად პროგრესისა და ჩვენი მცდელობისა, ნატოს წევრი სახელმწიფოების ნაწილი მაინც სკეპტიკურად უყურებენ ალიანსის გაფართოებას. როგორი არის ჩვენი გეგმა უშუალოდ ევროპის დედაქალაქებში მუშაობისა? როგორ გეგმავთ, რომ ისინი დავარწმუნოთ, რომ საქართველო აუცილებლად უნდა გახდეს და უნდა გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯიც ამისკენ, რომ ჩვენ უნდა მიგვიღონ ალიანსში? საქართველო გახდება ალიანსის წევრი, ეს წერია ბუქარესტის დეკლარაციაში, ეს არავის შეუცვლია, ეს გამოიმეორეს უფრო ნათლად და გამჭვირვალედ, უფრო გასაგებად კონკრეტიკით უელსის სამიტზე და ამას კიდევ ერთხელ ვამბობ, ალტერნატივა არ აქვს, ეს არავის შეუცვლია, პირიქით ბუქარესტის შემდეგ კიდევ უფრო გამყარდა ეს განცხადება უელსში იმ კონკრეტული პაკეტის მონიჭებით საქართველოსთვის, რომელიც ჩვენ იქ მივიღეთ. რაც შეეხება წევრობას, მაგრამ ასევე იმავე დეკლარაციაში ჩვენ გვიწერია, რომ წევრობისთვის აუცილებელი პირობა არის მაპის მიღება, ანუ წევრობის სამოქმედო გეგმის მიღება. სწორედ ეს არის ამ წუთის ამოცანა, დღევანდელი დღის ამოცანა და მთავარი საკითხი. როგორ მივდივართ ჩვენ დედაქალაქებში, ევროპის დედაქალაქებში, ჩვენ ძალიან ბევრი რამ გვაქვს, სათქმელი ბევრი რამე გვაქვს საამაყო ქართული ჯარის მიღწევებიდან გამომდინარე, სამშვიდობო მისიებში ჩვენი ბიჭების გმირობის მაგალითები გვაქვს მოსაყოლი, ის მხარდაჭერა, რომელსაც იღებდა ნატოს წევრი ქვეყნები, მისი არაწევრი ქვეყანა საქართველოსგან, როგორც ყველაზე დიდი კონტრიბუტორისგან ნატოს შეიარაღებულ ძალებში, განსაკუთრებით ავღანეთში, მაგრამ არა მხოლოდ, მათ შორის ცენტრალურ აფრიკაში, მალის მისიაში. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი რამ სათქმელი რეფორმების თვალსაზრისით იმ წარმატებებზე, რომელსაც საქართველომ ამ ორ წელიწადნახევრის განმავლობაში მიაღწია. ჩვენ გვაქვს პოლიტიკური დღისწესრიგი, რომელიც არის მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი ყველაზე უფრო გადამწყვეტი შესაძლო არგუმენტი იმ დამძიმებულ პოლიტიკურ გარემოსთან მიმართებაში, რაც ჩვენს გარშემო ხდება. მე ვფიქრობ, რომ არგუმენტები ბევრია, ამ არგუმენტების უდიდესი უმრავლესობა საქართველოს სასარგებლოდ არის. ჩვენ ცდელობას არ დავაკლებთ, მე დღეს გენერალ მდივანსაც ვუთხარი, მზად ვარ დღეიდან 2016 წლის 9 ივლისამდე არც ერთი დღე აღარ გადმოვიდე თვითმფრინავიდან და არ გავატარო სახლში, თუ კი ეს არის საჭირო იმისთვის, რომ რამდენჯერაც საჭირო გახდება, იმდენჯერ ჩავიდეთ ნებისმიერ დედაქალაქში და რაც საჭირო იქნება, ყველაფერი გავაკეთოთ, მათ შორის დამატებით იმისი, რაც გვაქვს უელსის პაკეტით მონიჭებული, იმისათვის, რომ არავის თეორიულადაც კი აღარ დაუტოვოთ არგუმენტი, რომ რამე დავაკელით საქართველოს ამ ცდელობას. დანარჩენი, როგორც გითხარით, არჩევანი გადაწყვეტილება უკვე კონსენსუსით მიიღება და იმ 28 სახელმწიფოს კონსენსუალური გადაწყვეტილების შედეგი იქნება, რომელიც შეიკრიბებიან ვარშავაში. კალბტონთინა, თავდაცვითი შეიარაღების საკითხზე მინდა კითხო, თვის ბოლოსთვის გეგმავთ საფრანგეთში კონტრაქტის გაფორმებას, რაც ვერ შეძლეს თქვენმა წინამორბედებმა. რა ეტაპზეა მოლაპარაკება ფრანგულ კომპანიებთან და თუ შეგიძლიათ, რომ გვითხრათ, თავდაცვითი შეიარაღების რა სისტემებზეა მათთან მოლაპარაკება? არა, რა თქმა უნდა, არ შემიძლია გითხრათ, ისიც შეცდომა იყო, რაც ითქვა ქართული მედია საშუალებებში ამ თემაზე. ამით მანამდე, ჩემამდე აბსოლუტურად არასწორი კომუნიკაცია იყო ამ თვალსაზრისით. მე არ ვაპირებ, რომ ამას ავყვე, მე მხოლოდ იმას დაგიდასტურებთ, რომ დიახ, ამ ხელშეკრულებას ჩვენ ძალიან სწრაფად ხელს მოვაწერთ. კალდონტინა, რუსეთის მიერ წარმოებული ჰიბრიდული ომები და ტერორისტული ორგანიზაცია ისლამის სახელმწიფო დღეს მსოფლიოში მთავარი საფრთხეებია, როგორც ნატოსთვის, ისე საქართველოსთვისაც, მე მგონი. ამ მიმართულებით, ამ საფრთხეების თანხმობრიდან გამომდინარე, დაისვა თუ არა დღევანდელ შეხვედრაზე საკითხი ნატო-საქართველოს თანამშრომლობის უფრო მეტად, უფრო სხვა მიმართულებებით გაღრმავების შესახებ?
კი, ჩვენ ამ ბუნებრივია შეუძლებელი ასეთი შეხვედრის დროს ამ საკითხს არ შეეხო და ამ საკითხს გაექცე. რუსეთის მიერ წარმოებული ომი, რუსეთის ომი უკრაინასთან, საოკუპაციო რეჟიმი, ოკუპირებულ ტერიტორიებზე მათი პოლიტიკა, საუბრის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შემადგენელია, შესაბამისად დასავლეთის პასუხი და რეაქცია ამ ყველაფერზე, ისევე როგორც დიახ ჩვენს სამეზობლოში არსებული სხვა პრობლემები, რომელიც რა თქმა უნდა საქართველოსთვის ისეთივე საფრთხის მატარებელია, როგორც ნებისმიერი სხვა ქვეყნისთვის. სწორედ ამიტომ ვართ ჩვენ ავღანეთში. ზუსტად ამიტომ გვაქვს ეს მისია, რომ ვიბრძოლოთ სოფლიო მშვიდობისთვის და ვიდგეთ ცივილიზებულ სამყაროსთან ერთად, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს საფრთხე არ არის ვირტუალური და ეს საფრთხე საქართველოსაც ზუსტად ისევე და იმავე მასშტაბით შეიძლება დაემუქროს, როგორც ნებისმიერ სხვა ქვეყანას. ამ მიმართულებით საქართველოს ძალიან ბევრს აკეთებს. ჩვენ გამოვხატეთ მზადყოფნა, რომ კიდევ უფრო მჭიდრო რეჟიმში გადავიდეთ ნატოსთან, მათ შორის სარდლობის დონეზე, მათ შორის გენშტაბის დონეზე, განსაგანმანათლებლო პროგრამებით. ის შესაძლებლობები, რომელიც ჩვენს ქვეყანას უკვე გააჩნია, გამოყენებული იქნეს ნატოს სხვა წევრი ქვეყნების ან არაწევრი ქვეყნებისა და პარტნიორი ქვეყნების შესაძლებლობების გაზრდისთვის. საქართველო ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ვთქვათ, რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში მომხმარებლიდან განცემად იქცა, ანუ ქართულად ცოტა ამერია სიტყვები, მაგრამ თუკი აქამდე ამ უსაფრთხოების სისტემის მომხმარებელი იყო ჩვენი ქვეყანა, დღეს ჩვენ თვითონა გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ იქით გავცეთ, იქით ვასწავლოთ. ეს შესაძლებლობები საქართველოს თავდაცვის სამინისტროს აქვს, მათ შორის თავდაცვის ეროვნულ აკადემიის, მათ შორის სხვა სკოლების ბაზაზე, რომელიც ჩვენთან ფუნქციონირებს, რომელიც აბსოლუტურად თავსაბადია ნატო სტანდარტებთან და რომელთა გამოყენებაც კიდევ ერთხელ ვამბობ, შესაძლებელი არის. რეგიონთან ახლოს ვართ და ჩვენი შეთავაზება ამ თვალსაზრისით საკმაოდ დიდი და მასშტაბურია. კიდევ ერთხელ ვამბობ ხაზგასმით, რომ ჩვენი და ნატოს ურთიერთობა არ შეიძლება შემოიფარგლებოდეს სამიტიდან სამიტამდე მოსათხოვი კონკრეტული პაკეტებით. იქნებოდა ეს, ვთქვათ, იგივე ვოლში მიღებული პაკეტი, თუ იქნება მაპი, რომელსაც ჩვენ ვითხოვთ ახლა ვარშავაში, ამითი არ შემოიფარგლება და ის გაცილებით უფრო ფართოა, უფრო დიდია და უფრო მეტი კომპონენტისგან შედგება, ვიდრე მხოლოდ ეს ერთი პოლიტიკური განაცხადია. ჩვენ გვინდა ნატო ხედავდეს პრაქტიკულად ისეთივე ქვეყანად, როგორც მისი ნებისმიერი სხვა წევრი ქვეყანა. ხშირ შემთხვევაში ისინი თავად ამბობენ, რომ საქართველო გაცილებით უფრო მეტს აკეთებს, ვიდრე მისი ზოგიერთი წევრი ქვეყანა. ზუსტად ამიტომ ვითხოვთ ჩვენ პოლიტიკურადაც, პოლიტიკურ კონტექსტში, პოლიტიკურ ურთიერთობებშიც აი ამ მეტის ასახვას, იმისათვის, რომ კიდევ უფრო სტაბილური იყოს ეს ურთიერთობა. გალბდონ თინა, სწორედ ნატო საქართველოს ესეთი მჭიდრო ურთიერთობა საკმაოდ აღიზიანებს კრემლს. ჩვენი ერთობლივი საწვრთნელი ცენტრის საპასუხოდ ვრცელდება ინფორმაცია, რომ ჩრდილოეთ კავკასიაში იგეგმება სწრაფი რეაგირების სპეციალური ძალების ცენტრის შექმნა. მაშინ, როდესაც ჩვენ არ ვართ ალიანსის წევრები, მაგრამ გვაქვს დიდი სურვილი გაწევრიანებისა, რა შეიძლება დაუპირისპიროს ალიანსმა საქართველოს წინაშე არსებულ ესეთ სერიოზულ საფრთხეებს? მოდით ამაზე ხნო ვისაუბრებთ. არ ამგონია, რომ ეს ესე ტელევიზიაში განსახილველი საკითხები უნდა იყოს. მე ერთადერთ რამეს გეტყვით ამის პასუხად. კი, შეიძლება კიდევ ბევრი სხვა 10-15-25 ამბავი მოიფიქროს რუსეთის ფედერაციამ, რუსეთის პრეზიდენტმა, იმისათვის, რომ გააჩინოს საფრთხის განცდა, გაზარდოს საფრთხის განცდა, შექმნას გარემო, რომელიც ხელისშემშლელი იქნება ამ ინტეგრაციისთვის, ჩვენი ატლანტიკური მომავლისთვის. მაგრამ თავი რაც მუდმივად უნდა გვახსოვდეს ამ გზაზე, როგორც კი ამ თემებზე მსჯელობას დავიწყებთ, არის ის რეალობა, რომელშიც ჩვენ სინამდვილეში 25 წლის განმავლობაში ვართ. არც ნატო საწვრთნელი ცენტრი არსებობდა საქართველოში და საერთოდ არანაირი ურთიერთობა ნატო საქართველოს შორის არ არსებობდა 1990 წელს, როდესაც ხინვალში დაიწყო ომი, არც 92-91 წლებში, როდესაც აფხაზეთში მიმდინარეობდა ომის ცხელი ფაზა, არც 94 წელს იმავე აფხაზეთში ომის დროს. ამიტომ თავისთავად ის ფაქტი, რომ საქართველო მაირჩია დამოუკიდებელ სახელმწიფოდ ფორმირების გზა, უკვე არის საკმარისი მიზეზი რუსეთისთვის,
რომ იყოს გაღიზიანებული და იყოს მომართული და აწყობილი იმაზე, რომ პრობლემა შეგვიქმნას. ჩვენი არჩევანი ასეთია. ეს არჩევანი არ გადის იმარზე, რა პაკეტს მივიღებთ ვოლსის სამიტზე ან ვარშავის სამიტზე. ეს არჩევანი გაცილებით უფრო ფუნდამენტურ საკითხზე გადის. გვინდა ვიყოთ თავისუფალი, დამოუკიდებელი სახელმწიფო, სუვერენული ქვეყანა, რომელიც თავად წყვეტს საკუთარ ბედს და მომავალს, თავად აკეთებს არჩევანს თავის სახელმწიფოებრიობასთან დაკავშირებით თუ არა. ამ კითხვაზე პასუხი თუ არის დადებითი, მაშინ ჩვენ უნდა სისტემურად, მიზანმიმართულად, ნაბიჯ-ნაბიჯ, აბსოლუტური თავდადებით, მაღალი პროფესიონალიზმით და მაღალი გულშრფელობით მივდიოთ ამ გზას და მივიყვანოთ იგი ლოგიკურ დასასრულამდე, რაც საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაერთიანებით დასრულდება. დასრულდება საქართველოს ევროკავშირის წევრობით, საქართველოს ნატოში წევრობით. თუ არ გვინდა, არ ვართ მზად, არ ვართ შემძლე დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფოს შენების, მაშინ ეს არჩევანი უნდა გავაკეთოთ და მნიშვნელობა არ აქვს, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ამ ზაფხულს გავხსნით ნატოს საწვრთნელ ცენტრს საქართველოში თუ არა. ფაქტები არადასტურებს ამ საფრთხეებს, ფაქტები ადასტურებს ერთადერთ რამეს, რომ ვარსებობთ, ეს უკვე პრობლემაა რუსეთისთვის. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ვიარსებებთ, რომ ვიბრძოლებთ თავისუფალი სუვერენული ქვეყნისთვის. შესაბამისად, ამ გზაზე უნდა ძალიან მიზანმიმართულად ვიმოძრაოთ იმისგან დამოუკიდებლად, როდის, რომელ დღეს, რომელ საკუთარ ფედერაციის რომელ ნაწილში რა ინიციატივით გამოვა ვლადიმერ პუტინი. გალდომ თინა, დაბოლოს რომ შევაჯამოთ თქვენი ვიზიტი რამდენად მნიშვნელოვანი ამ გზაზე, ის რომ დღეს შეხვედრაზე გენერალმა მდივანმა საქართველოში ჩამოსვლის განზრახვა გამოხატა და ის რომ შეიძლება მისი ვიზიტი დაემთხვეს ერთობლივი საწვრთნელი ცენტრის გახსნას. რამდენად მნიშვნელოვანია, რამდენად რეალურია ეს ყველაფერი და რამდენად შეგვიწყობს ხელს იმ გეგმაში, რომელიც ჩვენ გვაქვს ნატოსთან დაახლოების კუთხით. ნატოს გენერალურ მდივანმა დაგვიდასტურა, რომ ის აუცილებლად ჩამოვა საქართველოში, ის რომ ეს დავამთხიოთ ჯეიტეკის გახსნას, ეს ჩემი სურვილია. ჩვენ არ ვიცით ჯერ ზუსტად თარიღები, ამიტომ ხა ამ ორ ამბავს ესე ავტომატურად ერთმანეთზე ვერავაწყობთ, თუმცა მე მას რა თქმა უნდა ეს შევთავაზე და ეს იდეა მასაც მოეწონა, მაგრამ ხა ეს ერთმანეთს დაემთხვა თუ არა, ეს ზუსტად არ შემიძლია გითხრათ, მაგრამ ის რომ გენერალურ მდივანი ჩამოვა საქართველოში, ეს დადასტურებულია წელს 2015 წელს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ყველა ასეთი ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანია, ისევე როგორც ის წვრთნები, რომელსაც ნატოსთან ერთად საქართველოს ერთობლივად ატარებს, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად ატარებს, იმიტომ რომ სწორედ ასეთ ურთიერთობებში, ასეთი ვიზიტებით მეგობრობის და პარტნიორობის ხდება, მეგობრობის და პარტნიორობის დადასტურება. ბატონი სტოლტენბერგი თბილისში არის დასტური სწორედ ამ პარტნიორობის. ჩვენ ბრიუსელში არის დასტური ამ პარტნიორობის. როდესაც ეს ურთიერთობა არის ორმხრივი, არის კეთილ მეზობლური თუ კეთილ მეგობრული, თუ რა ვიცი, როგორც გნებავთ ისე ვთქვათ, როდესაც ეს კარი ორივე მხრიდან ღია ურთიერთობისთვის, მას ყოველთვის ლოგიკურ შედეგამდე მივყავართ. ამიტომ, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ასეთი ვიზიტი იქნება ეს გენდივანის თუ ჩვენი პარტნიორი ქვეყნების თავდაცვის მინისტრების, არის აბსოლუტურად აუცილებელი, ძალიან მნიშვნელოვანი და ყოველთვის შედეგის მომტანი. გასაგებია. დიდი მადლობა, ქალბატონ თინა, იმისთვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობთ. თინათინ, ხიდაშელი საქართველოს თავდაცვის მინისტრი პასუხობდა მოამბის კითხვებს.